ეს ჩვენი აგარაკია. ვინ არიან აქ, ა? მამა ყველა ბებია ჩემი, ბაბუა ჩემი, დედა ჩემი, მამა ჩემი, ნათესავები. როლანდიც აქ არის ჩემი ნათესავი. აი ეს ბებია შენია წინ, ხო? არა, ხო, აქეთ ზურგით რო არის. და ის სახით როა? სად მარჯვნივ? ხო, ეს ხარ. დედა ჩემი მარჯვნივ. არა. ა ცენტრში ის მამიდა ჩემი, მამიდა ჩემი. ეს არის ლიზიკო. ეკრანზე რომელია მამა, რომელია ლიზიკო? აი აი ესა. ესა. ბევრად. მართლა. ხო. ესე იგი ოღონდ შავ-თეთრი. რა კომპლექსი. ეს დედა ჩემი, მამა ჩემი. შავ. ეს ეს როლანდი ის არ ნათესავი. ის ბიჭო, ის არ მინდა. მე იქ რაღაც ერთი. ეს ბებია ჩემი. ეს ბაბუა ჩემი. რა ახალგაზრდა რა. აი ბაბუა შენის გვერდი. თეა. მე არა ვარ ჯერ დაბადებული აქ არა, ჯერ თოქმანიც არ არის. ვინ იღებს ახლა მაგ? არ ვიცი, იცი, რა როგორ გითხრა. მე არ ყოფილვარ აქ არა. სახლში ეზოში გვქონდა მაყვალი, ბუჩქები მაყვალს. მე მიყვარს მაყვალი. ძალიან გემრიელი. ეს ბაბუა შენი და ბებია შენი? მაყვალი მინდა. ეს დედა ჩემი და ბებია ჩემი. აქ ჯერ ცოლი არ არის მამა ჩემის რა. აქ ეხლა ცლება ყველაფერი. შენ არ არის რა, ძალდები. მე ხო საშინ ეგრევე ვიდოდი. ეს ბაბუა ჩემს შეეძინა. ნივთიერებები მაქვს მაგ გამო. აი აქ უკვე ცოლია. უკვე სახლშია და მე მგონი ვაფშე ფეხბურთზე არის ჩემს. კი, მაშინ ვთქვათ, ხო და მგონი კი. ამას ეგრე ვიყო. ეს მამა შენია? ჩემი რომ ვიღაცას გონია. სკამს არ მომცეს რა. ა? ეს ვინ არის და? რამდენი ეს მამა ჩემი და დედა ჩემი. ბიჭო, მამა შენ რაღაც უფრო დამხტარი მახსოვდა რა. მამა შენს უყვარდა? არა, კარგად მძივარ. მამა ჩემს მაგრად. კი. ეს ბებია ჩემი უვლის მცენარეულობას სახლში. რა ლამაზი შირმაა ნახე. აუ რა შირმა იყო იცი? ფანტასტიკური ლამაზი შირმა. სად აი კარგი არც ვიცი სად. ეს ლიზიკო ისევ. ნუ ისევ კარგი. მაგრა არ უყვარდა გადაღებას ვერ იტანდა რა. ეს იყო გვერდზე რო. აი აქ მე და მამა ჩემი დამალობანას ვთამაშობდით და მიპოვა. ხო. მიპოვის ახლა ნახე. ვა, ეს შენა ხარ? ხო. რა ვაფშე ყოფილი. ეხლა გამიგდია რა. არა, ეხლა შეიძლება. რა მაშინ რა მიშავდა. ეს აი ვანა დედა ჩემი მიკითხავს რაღაცას არ ვიცი რას. აი შეწუხებული თვალები მაქვს არა? არ გიყვარდა? არა მაქვს. მე მაქვს მე მიყვარდა კი მიყვარდა. მაგარ ნენას. დედა ჩემი მეკითხავ ხოლმე ძალიან საინტერესო. შენ კაი ქალია დედა შენი, ვერ იცვალ. ეს თუ გახსოვს რას გიკითხავს ახლა? არა, ეხლა ეგრე ვერ მახსოვს კაცო. ეს არის ემზა რა, ჩემი ნებაღე იყო რა. ემზა. ტატუს არა, რა. გამო. ეზოში ჩემი. აი მამიდა შენი რა. ხო. ეს სახლი აღარ არის არა დედა? ეს სახლი გაიყიდა ორი წლის წინ. რა კაი რა გახსოვს? შენ აი ეს წინა ხეები არ არის, არ იყო ხო? როგორ არის? არა, ესენი გაიზარდა უბრალოდ. აი ეს არის სოფიკო, ჩემი ნათესავი, მამიდაშვილი. მეც მომეცი. ჩემი მამიდაშვილია. როგორ ვეჩხუბებოდი მთელი ბავშვობა რა ვცემდი ხოლმე. ჩაკ, შენ ხელაა? ჰა? ხო, ჩემ ხელა. ერეოდი რა ქალი, ხო? ხო, ნუ მაშინ ქალი კაცი. ნახე მიწა. რა, მაყვალი, მაყვალი და ნუ გაუხარდა ნახე. მეც მომეკიდე რა. მიწა არ მოკლე. ეს რაღაც ჩემო კარგო. ეს ლიზიკო ისევ. ისეთი. რატო იმალება? ნუ არ უყვარდა რა ისეთი რა. გადაღება არ უნდა. რა, რატო? რა? ბებია შენი არა მუსიკა. არ ბიჭო, რაღაცნაირად ნათესავია, მაგრამ არც ვიცი როგორ. ეს ბებია ჩემი და ბაბუა ჩემი. არა, ხო, ამას უყურებდი და. არა, გაიხარია. არა, ეხლაც არის, მაგრამ არ ფუნქციონირებს რა. გავანთეთ. შენ ლიზიკო რაღაც გაჭერილი არის. ხო სულ ვაფშე? ლიზიკო არა, ვაფშე არაფერი არ მქონია არასოდეს. სულ ამ რაღაც მსგავსი. ეს მოთავებოდათ. ეს მამა ჩემმა გაგიკეთა. მე არ ვიცი რომ. დარტანიან. დარტანიანი ვიყავი ნაღდად ალბათ. ო, თამაშობდი მაგრა, არა, მაგრა დარტანიანობდი ერთმანეთს. არა მისიც გაიხარა. არა, დარტანიანი უფრო. შენ აქ შენ მე როგორ შენი სამყარო. ხო, ალბათ. ნახე რა ეს არის ღებილია თეა და გადასარევი. დედა ჩემი. ეს ქალბატონი თეა რა? ხო, უახლოესი მე ესენი იყვნენ ამ ხანაში. ნათლობები იყვნენ. ეხლა? ხო, ვერ ვიცნობდი, ხო იცი? ხო, სხვანაირი. ხო, ნუ მოხვდა ნუ რა. ეს ყველანი ვართ აგარაკზე ესე პატარები არიან უკვე. ხო, ალბათ. რამდენი წლის არიან ეხლა ეგენი? ხო, ნუ ეს სულ თქვენთან იყო ეს არა, ესე? აი აქ როლანდი სულ თქვენთან იყო. აი როლანდი ხო, როლანდი. რაღაც არიან ეგეთი ნათესავები რომ ვერ მოიცილებ. ხო, აი ეგეთი ხო როლანდი ზუსტად. როლანდი მაგარი ვიღაცა. წლებში მამა ჩემი და თეა უკვე ნახე რაღაც ერთად. აბა, აბა. აგერ ჩემ აქ მატკინა რაღაც ამ მამა ჩემს ეს როლანდმა ხო გაგვიტრაკა ნახე. აი აქ რა. აქ რაც მატკინა ამან. ხო, აქამდე გახსოვს აი რა? თეა და ეს მამა ქალბატონი ჩემი. მამა კვდება სისილით ბავშვი პირი. ეს დედაჩემმა გადაიღო უსაბერად რა თეა და მამაჩემ. შენ ეტყო რომ უცაბერად გადაღებულია. დედა შენ ვერაფერს ვერ ხვდებოდა. ვერაფერს, იმ მომენტში ვერაფერს. აი იქაც ხო ნუ რას უნდა მიხვდეს შეხედე აბა რა არის აქ ხმის ახლა. რა ვიცი, მე მიხვდებოდი. არა მგონი. აი რა. ნახე როგორ დაიქნცა დააკვირდი ახლა არა ისეთ მოიხედავს თეა ნახე. აი გახარებულია. იცის ყველაფერი. ზუსტად სამ დღეში მამაჩემი წავიდა თეასთან ერთად რა გაიქცა რა დატოვა დედაჩემი. ზუსტად სამ დღეში. ყოფილა თეა თქვა კაი ქალი. ეს რა ხდება? აქ გაიგეს სახლში რა, ნუ ეხლა ზუსტად აი მე არც ვიცოდი რა, არც იცოდნენ რომ მე ვიღებდი, ჩემად ვიღებდი. ეს კაცი ვინ არის რაღაც? მამაჩემის სამხანაგია. ნუ გაიგეს რომ სახლში გაიგეს რომ მამაჩემი წავიდა იმ თეასთან ერთად. მე არც ვიცოდი მაშინ რა ხდებოდა. რა, რა უნდა ხსენო? ხო, ნუ ვერც მივხვდი რა. ესეც შენი გადაღებულია? კი. ბებია და მამიდა რა. აი ეს არის დედა შენი, ხო აი? ხო. ალო? ისმენ? ვინ არის დედო? ერთი წუთით რა, ერთი წუთით. შენ ორ საათში რა გადმორეკე რა. გავდივარ და მერე მოვალ ორ საათში ერთი წუთით. კავშირ მამა. და წავიდა. დედა ჩემი წავიდა რა რამდენჯერაც გამოჩნდა. ძალიან ბაბუაჩემი ლიზიკოსთან რჩი? ხო, ნუ ბებიაჩემი ბაბუაჩემი სახლი იყო და გავრჩი მერე დედაჩემი წავიდა თავი შოვდათ. ორ საათში დამირეკე, ორ საათში. კაი. ეს უკვე? ეს თეა და მამაჩემი მოbrunდნენ, დაბრუნდნენ. ვინ იღებს შენი რა ეს? არა, არ ვიცი, იცი. არ ვიცი. მაგრამ წვენი ისეთი. მანქანით ხარ შენ? მე ხო მანქანით. ბენზინი არა მაქვს, გადიყვანე. ეს თეა და მამაჩემი. არა, ნუ დედა შენი ჯობდა იმას ქალბატონ თეას ნამდვილად. მამას არ გაგიგებს ქალბატონმა თეამ, ხო? კაცია და აი, არა, ბოდიში, არა, რა ვიცი. ესე მაგრა უყვართ ერთმანეთს. ეხლა? ეხლა. არ ეს არის ირინა, ჩემი და. ირინა ნახეთ, ირინა. შეყრილები და სისულელეებს ეკითხება. სამი თვის არის რა, ოთხი თვის. ხო, ნუ პატარათ არიან. თეა და ირინა. ამას მამაჩემი იღებს მე. რაღაც პატარა ბავშვი ახლა რაღაც. ეს რაღაც მე ვუღებ. ახლა მე მგონი სულ მე ვერ უკვე შემდეგ რა. ჯერ რა უნდა? არ ვიცი რა მახსოვს. შენ რამდენი წლის ხარ? წადი, წადი, წადი აქედან უმეტ. ხო? კარგად ყავდათ რა. არ მახსოვს, იცი მე რაღაც არ ყოლია კატა რა. ესე ჩვენი სახლი. ეს უცაბედად გადავიღე თეა. უცაბედად. თეა რა. ის რატო გვდებოდა რა? მე გავალ ეხლა გამოვიდე. არ გინდა რა მალე გათავდება. ეს რა შეგემთხვა? მე მინდა რა. ხო არა, უკვე ღომა ყოლა მინდა რა ძალიან. უკვე ღომა დავტანე თუ დაბეჭდეს არ ვიცი. შაქარი არა. შაქარი მაქვს ცოტა. ნუ მოკლედ მაგარ გადაეკიდა, სამორეზიკო თქვენ. მთელი ოჯახი. მეძინება რა. ჰა? მეძინება. შენ მანქანითა ხარ? კი. გამიყვანი რა დავით რა. მე ერთად წავიდეთ ყველა. ეს შენა ხარ? ეს მე ვარ ხო, მე თვითონ სარკეში. მე უკვე გევხარ რა. ვის? ჩემ თავს. აი ეს არც ვიცი რა, გავრბევდი სადღაც და აზე რა. ეს დედაჩემი მოვიდა პირველად ჩვენ სახლში რა, მე მის მერე რაც წავიდოდი. ავად ვიყავი, მაღალი სიცხე მქონდა, 40 მქონდა რომ მგონი. შეცვლილია. ამ დროს გათვალილია დედაჩემი? არა, ჯერ არა. არა. ჯერ არა. შენ გელაპარაკება? ხო, ნუ მე მწევა და. თეა ისა. თეაც კაი შემოვლებულია ხო? ხო, ნუ დრო გავიდა რა. აი ეს არის სოფიკო, გახსოვთ ის პატარა გოგო იქ, რა? კი, ხო. მაყვალს რო აჭმევ. ხო, ხო. რაღაც მაგის ოჯახი იყო, მამამისი იყო, სადაც ციმბირის სადაც მუშაობდა იქა და იქ იყო რაღაც მე დიდი ხანს ბევრი წლები ცხოვრობდნენ იქა ციმბირში. ხო, ნუ იქით ხო, ურალს იქით. და ჩამოვიდნენ პირველად რა და მოვიდნენ ჩვენთან. ეს მეორე ქალი ვინ არის, ვინც ეხუწება? ეს მამიდა რა. ბებია ჩემი და მამიდა რა. შენც გამოჩნდი. მარტო ლამაზი ბიჭი ხარ. რაღაც ნაღვლიანი თვალებია. ზუსტად ორ კვირაში ავარიაში დაიღუპა საწოლი სოფიკო. ესა სოფიკო? ნატასა რო გაიუვება რა. ეს ლიზიკო. ლიზიკო. აი, ლიზიკოს ყველა ვცნობ. მთელი ცხოვრება დარდებს ეს ლიზიკო და ეს მე ვიღებდი რა. რა? ვინ არის? აი ესე მოკვდა ბაბუა ჩემი რა. დე. არც ვიცოდი რა, ესე ვიღებდი ჩემთვის რა. ბიჭო, მე ცოტა ხანი წამოწვევი რა. ჰა? წამოწვევი რა დავიყავ. მაინც არა, გავალთ ცოტა ხანში რა ყველანი. ანუ ვაფშე სად მივდივართ აქ დავრჩეთ აქა და რა ჩვენი რაძეა რა. ხო. აუ, ეს არის მიკი, მოლდაველი ჩემი მამქანაგე. ეს ბიჭო მამუხის ნაშა არის ხო ე? მამუხის ნაშა იყო კი. ჟანა მახსოვს. ჟანა, გახსოვს ჟანა? კი, როგორ არა. ბიჭო ისაც მე არ სტუმრად მოდიოდა ხოლმე ჩემთან. ე გოგო იყო ცოტა. წყალი რატო არ მენახია ერთი არც წელიწადი. წავიდა. წავიდა რა? სახალხო ფრონტში ეხლა. მოლდავე. მშვენიერი გოგო იყო. მშვენიერი ნაღდაც რა. შენც კარგად ერთობოდი ეგეთ ყოველთვის. ხო იძია ცოტა ესა მე მეძახა ალბათ. ჟანაჩკა. ცოტა ჩასუფებული ყოფილა. აი ეს არის ჩემი ქორწილი. კაი გადასვლა. ქორწილი. ამის მერე აღარ მეგობრობდი? არა, ამის მერე აღარ ვიმეგობრე. მეგობრები ესენი მეგობრები ამზადებენ. რა დავთვალე გახსოვს? რა მე ყველაზე თვალი მე ვარ. თათომ მანქანა დაამტვრია. შენ ცვამდი ხო? მე რას იზამდი? მე ჭკუაზე რო. ამან ყველაზე მეტი დალია. ეხლა უნდა გავიდეთ სტუმრებთან თუ ხელის მოსაწერად მივდივართ, აღარც მახსოვს რა. ესე უბრალოდ გავიცადე და? ხო, ნუ რას იზამ? დრო. თავი შენ ჩაგიძინა ხო? ა? შემიძლია მძინა. ეს ბებია ჩემის ბოლო ის არის, ბოლო ჯერ გადავიდა. ესე იგი? ესე რაღაც სტუმრები იყვნენ, აი ეს კლაუსი, გახსოვს ლოთარ კლაუსი? კი, კლაუსი მახსოვს. მე არა ვარ აქ. შენ არა ხარ. აქ ისიც ჩანს, როლანდი ბებია. რატო შენ მოდი რომ არ მეჩვენებოდა სულ. ხო, სტუმრები ნათესავები არიან რაღაცები რაც მახსოვს. ეს მამაჩემი. აი ეკა. ეკა. ნუ დაბერდა რა მამაჩემი. ჩვენ როცა მოვდივართ რატო არ იღებთ? თქვენ გვიან მოხვედით ამ დღეს კაცო. ჩვენ გვიანდელი მეგობრები. ხო და ეხლა მაიცა, აი როლანდი. ეს არის? სად არის ეგ როლანდი? აი მესამე ცოლიც გაშორდა რა ჭკუაზე არ არის რა. ლიზიკო. ხო, აი ლიზიკო ისე. ე კიდე დაждდა ლიზიკო, რა უბედურია. ეხლა ნახე მოტრიალდება დაინახავს რომ ვიღებ და წყალი დაიმალება ისე. არ მეწონა რაღაც. აი შენ გიორგი. ხომ გავს ოთარ რა? კი, შენ გავს, შენ პატარაობას გავს რა. დედამისს რო არ. დედამისს ვაფშე არ გავს. სად არიან ახლა? როდის ჩამოვიდნენ? ხო რა ვიცი, მალე უნდა ჩამოვიდნენ ალბათ რა. გიორგი, მამა ვთქვა. მამა. ადრე დაიწყო? გიორგი. აი. ესე გაზრდილია ეხლა? ამასაც თუ შეუყვარდა აპარატი. ამან გააგრძელა სადღაც გადაღება. აღარ იღებ შენ? გამიტყდა ეს აპარატი. ეხლა ვიდეო უნდა იყიდო გენიც. ფული არა მაქვს ჯერ. რა რა ჩუმად ხარ? ლიზიკო. ლიზიკო აღარ აღარ გარბის, ხო ჭკუაზე აღარ არის საცდელი. სადაა გაკეთე. ვერ ამცნობს უკვე. ვერ შემეხსნი. ნუ აი ძალიან იშვიათად. მამაჩემში ვეშლები ხშირად. ახე გათიშული. ეხლა ორი თვეა აღარ დგება უკვე. მალე მთავრდება? ნუ აი მთავრდება უკვე. მორჩა კინო. გამიხსნი რა ყავა გამიგე. ყავა კი დაგისვამ, მაგრამ იცი რა. ყავა კი არა, მე ჯერაც მაგას დაუკარი ერთი რა. თათო დაუკარი. დაუკარი რა. მოდი წამეთ რა. მიდი რამე. შეუბერე რა რამე. ეს გამიგე. შენ მე ისეთი დაუკარე. სიგარეტი გაქვს მე? 20 секუნდი ჩამოტანე. ფეცა ვარ. არა ისე არ მიყვარს. ჰა? მომიტანე. შაქარი არა. მარიკა დახედე, აბა ნახე საათი რომელია? ვერ ვხედავ მან რა. 6. ხო. 6 რა. ხდება. დილის კი არა. ცოტა ჩავამისხით რა. შენ აიხლავე გენაცვალე რაღაცა. იქნები ის გავაკეთოთ, რა ქვია, ჩავრთო ის რა მაგნიტოფონი? არა, არა, დატო დავით. აუ. არაფერი, მიდი, მიდი. კაია, კაია. თუ რა, სხვა უნდა. არა, არა, მიდი, დაუკარე. არა, მშვენიერია. არა, ეს და ამერიკაში გასაგზავნის წინ რა დაუკარე. ვანდერს რო უგზავნია ის დაუკარე. კაი, ეს კაი. სიბნელე. ესა ჩემი ყავა ოთარ. ის. რა შენი გენაცვალე..